მეწყერსაში ზონაში მდებარე სოფელი დატბორვის საფრთხის წინაშე. პაქსაძეებში მცხოვრებლები კვლავ ჰესების მშენებლობით გამოწვეულ პრობლემებზე საუბრობენ. აქაურები ირწმუნებიან, რომ პროცესებს შუახევ ჰესის მშენებელი კომპანია აჩქარებს, რადგან მდინარეში სამშენებლო მასალას ყრის. საძოვრების შემცირება, მეწყრული პროცესების გააქტიურება. სოფელ პაქსაძეებში მცხოვრებლები შუახევი ჰესის მშენებარე კომპანიას სოფლის პირობების გაუარესებაში სდებენ ბრალს. მათი მტკიცებით კომპანია სამშენებლო მასალას მდინარეში ყრის, რამაც კალაპოტის შეცვლა გამოიწვია. ადგილობრივები ირწმუნებიან, რომ გარემოს ცვლილება მეწყერსაშის ზონაში მდებარე სოფელში პროცესები კიდევ უფრო გააქტიურა. მეწყრულმა მოვლენებმაც მოიმატა სოფელში. ეხლა ყველაზე დიდი პრობლემა შეგვიქნა მდინარის კალაპოტის შეცვლა. აგერ წიგნი მაქვს ხელში, აქ არის მითითებული, სად გადიოდა მდინარე. დაახლოებით გექტარნახევრიდან 2 გექტარამდე ტერიტორია პაქსაძეებისა იგიქნეს, წაიღეს მდინარე, გადმოაგდეს სოფლის ძირში. სოფელი დამეწყრულია და სოფლის ბოლოს მდინარე მოედინება, რომელსაც კომპანია ყრის ერთ მხარეს, მეორე მხარეს, მდინარის მეორე მხარეს მასალას და მდინარე ბრუნდება ჩვენ მხარეზე და ამას სოფელ ძირს გამოუთხრის და უფრო გახშირდება მეწყერული მოვლენება. ეს ამას ვითხოვთ, რომ ეს მოგვიგვაროს მთავრობამ. ადგილობრივების მოთხოვნებს იზიარებს უფლებადამცველი თამაზ ბაკურიძე. მისი განმარტებით მდინარის კალაპოტის შეცვლამ შესაძლოა სოფელი კატასტროფის წინაშე დააყენოს. ბაკურიძე მუნიციპალიტეტის გამგებელს მოუწოდებს ადგილობრივებთან ერთად განიხილოს სოფლის პრობლემები და საჭიროების შემთხვევაში ოჯახები საშიშ ზონას გაარიდოს. აქ პროცესებს ართულებს ისიც, რომ მდინარეს შეუცვალეს კალაპოტი ისე, რომ სერიოზულ ზიანს აყენებს სოფელ პაქსაძეებს და შესაძლებელია ერთ მშვენიერ დღეს მთელი სოფელი ტრაგედიის წინაშე აღმოჩნდეს და ამ ხალხს აქვს ყოველდღიური განცდა საფრთხისა და ხელისუფლება ვალდებულია და პასუხისმგებელია ყოველდღიურად მოვიდეს და იყოს ამ ხალხის გვერდით და მარტო კი არ იყოს, ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს. თუ სოფელი ექვემდებარება განსახლებას უნდა განსახლდეს. ის, რომ სოფელში მეწყრული პროცესების განვითარების რისკები არსებობს, იცის მუნიციპალიტეტის გამგებელმაც. ბესიკ ბაუჩაძე ამბობს, რომ პაქსაძეების დატბორვის საფრთხე არსებობს. მისი ინფორმაციით კომპანიამ მდინარის ირგვლივ ჯებირის მშენებლობას გეგმავს. მათი პრეტენზია, რომ მდინარეს შეიცვლის კალაპოსთან შესაბამისად მოხდება მიმდინარე სანაპიროს თქვათ მეწყრულსაშიში პროცესების დაჩქარება, რა თქმა უნდა ეს არის საფუძვლიანი, მოდი ესე თქვათ, მოსაზრება მოსახლეობის. ჩვენ ქონდა საუბარი კომპანიასთან, ვინც აწარმოებს იქ ადგილზე სამუშოებს, მათგან მივიღეთ ჩვენ დოკუმენტური დასტური იმისა, რომ ორივე მხარეს, იქ სადაც ხდება სანაყარე კეთება, მეორე მხარეს, საპირისპირო მხარეს აუცილებლად მოხდება გამაგრებითი სამუშოების ჩატარება. პაქსაძეების ბრალდებებზე აჭარისწყალ ჯორჯიაში დღეს სატელევიზიო კომენტარი არ გააკეთეს. კომპანიის წერილობით განცხადებაში კი ნათქვამია, რომ გვირაბის მშენებლობის პარალელურად მიმდინარეობს კვლევები და ადგილზე მეწყრული პროცესების გააქტიურება ჯერ არ დაფიქსირებულა. რაც შეეხება ნაპირ გამაგრებას, სამუშაოები უახლოეს დღეებში დაიწყება.